ინკლუზიური საარჩევნო გარემოს ხელშეწყობის მიზნით უსინათლო ამომრჩევლებს ვთავაზობთ კენჭისყრის დღემდე არჩევნებში მონაწილე პოლიტიკური გაერთიანებებისა და კანდიდატების რიგითობის შესახებ ინფორმაცია სპეციალური წამკითხველი პროგრამის საშუალებით ნახონ ცესკოს ვებგვერდზე cesco.g არსებულ სპეციალურ ბანერში. უშუალოდ კენჭისყრის დღეს კი მანამ სანამ უსინათლო ამომრჩეველი გადაინაცვლებს საარჩევნო კაბინაში, რეგისტრატორი საარჩევნო ბიულეტენს მოათავსებს ბიულეტენის შესავსებ სპეციალურ ჩარჩო ფორმაში იმგვარად, რომ ჩარჩო ფორმაზე არსებული ყოველი წრიული ჭრილი ემთხვეოდეს ბიულეტენზე არსებულ წრეებს. სწორედ ამ ჩარჩო ფორმის საშუალებით ისინი შეძლებენ ფარული კენჭისყრის კაბინაში დამოუკიდებლად დააფიქსირონ საკუთარი ხმა. ამისათვის კი საჭიროა იმ საარჩევნო უბნებზე, სადაც კენჭისყრა ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით ტარდება, სამსვეტიანი ბიულეტენის თითოეულ სვეტში გააფერადონ მხოლოდ ერთი კანდიდატის წინ არსებული წრე, ჩარჩო ფორმაზე არსებული წრეების რიგითობის შესაბამისად.